ქართველოს პრეზიდენტი ბატონი გიორგი მარგველაშვილი. 21 თებერვალს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი პარლამენტის წინაშე პირველი წლიური ანგარიშის წარსდგა. პარლამენტში პრეზიდენტის დაახლოებით 45-წუთიანი გამოსვლა უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გამო წუთიერი დუმილით დაიწყო და მან უკრაინაში შექმნილ უმძიმეს მდგომარეობასთან დაკავშირებით მწუხარება გამოხატა. მინდა გთხოვოთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. პრეზიდენტმა გამოსვლის დასაწყისში იმასაც გაუსვა ხაზი, რომ საკანონმდებლო ორგანოში მისი ანგარიშის წარდგენა პირველი კონსტიტუციის მიღების და კოალიცია ქართული ოცნების დაფუძნების თარიღს დაემთხვა. მან ასევე ისაუბრა პრეზიდენტის უფლებამოვალეობებზე, რომელიც ახალი კონსტიტუციით არის განსაზღვრული. 13 წელს ნოემბერში ამოქმედა ახალი კონსტიტუცია, რომლის ფარგლებშიც შეიცვალა პრეზიდენტის უფლებამოვალეობები, შესაბამისად ჩემი გამოსვლაც და მიმართვის შინაარსიც შეცვლილია. 2013 წელს არჩეული პრეზიდენტი არ არის, როგორც მანამდე იყო ყველასა და ყველაფრის ხელმძღვანელი, არამედ სრულიად განსაზღვრულ ახალ უფლებამოსილებებს ახორციელებს. მარგველაშვილმა პარლამენტში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თარიღი 15 ივნისი გამოაცხადა და ქვეყნის საშინაო და საგარეო საკითხებზე ისაუბრა. მე, როგორც სახელმწიფოს მეთაური, სრული წმენით ვაცხადებდი და ვიმეორებ: საქართველოში ევროპული არჩევანი არასდროს გადაიხედება. არასდროს საქართველოში საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი არ დაუპირისპირდება ერთმანეთს ამის გამო. და კიდევ ერთხელ, არა იმიტომ, რომ ეს მაინცდამაინც პოლიტიკური სპექტრის არჩევანია, არამედ იმიტომ, რომ ეს არჩევანი გაკეთებულია ჩვენი წინაპრების მიერაც. და ამ გზაზე ჩვენ ძალიან მტკიცედ ვგევართ. პარლამენტის ხდომას დიპლომატების საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, სასულიერო პირები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პარლამენტში პრეზიდენტის გამოსვლას უმრავლესობისა და უმცირესობის წევრებისაგან არაერთგვაროვანი შეფასება მოჰყვა. ეს იყო ძალიან საქმიანი გამოსვლა, ახალი სტილი მკვიდრდება ასეთი ტიპის გამოსვლებით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შევიტყვეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარების თარიღი, რომელმაც უნდა განსაზღვროს ადგილებზე ჩვენი მოსახლეობის ხვალინდელი დღე. მინდა გითხრათ, რომ სწორედ დღეს მოვაწერე ხელი მთავრობაში გასაგზავნ წერილებს მეშახტეებისათვის საპენსიო ასაკის შემცირების თაობაზე, მაგრამ ეს ყველაფერი მიეკუთვნება ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებამოსილებას. დეპუტატს რა თქმა უნდა ევალება მონიტორინგი, მაგრამ ეს უშუალოდ იმ ადამიანებმა უნდა გააკეთონ, რომელსაც ხალხი მისცემს ნდობის მანდატს ადგილებზე, გულისხმობს საკრებულოსა და გამგეობის წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ძალაუფლება. მე არ შემიძლია არ მივესალმო ჩვენი პრეზიდენტის ძალიან მკაფი ოპოზიციას უკრაინის მოვლენებთან დაკავშირებით. უმრავლესობის ყველა წევრი ფიქრობს და ვიზიარებთ იმ მოსაზრებას, რომ არ შეიძლება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ გაუმართლებელია, როგორი პოლიტიკური მოსაზრებებიც არ უნდა ჰქონდეს, გამოიყენო ძალა, ძალადობა და დახოცო ადამიანები. ძალიან შინაარსიანი, ძალიან საინტერესო, ძალიან ასე ვთქვათ, მრავლის მომცველი იყო ძირითადი გზავნილები გაკეთებული იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური. თავარ გამოწვევებზე იყო ძალიან საინტერესო პასუხი გაცემული. ხედვები პრეზიდენტის იყო ძალიან სწორად წარმოჩენილი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველაფერს ვეთანხმებით, ვიზიარებთ და იქნება შესაბამისი გამოხმაურებები უკვე დებატის ფორმატშიც. და რა თქმა უნდა, ის რაღაცა შენიშვნები, რომელსაც გამოთქვამს ნაციონალური მოძრაობა და აფიქსირებს, მე აბსოლუტურად მიმაჩნია უსაფუძვლოდ, უარგუმენტოდ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ იმისთვის ნათქვამი, რომ რაღაც თქვან. რა თქმა უნდა, კარგი და მნიშვნელოვანია ზოგადი განმარტებები და წიახსვლები კონსტიტუციონალიზმზე, საერთაშორისო სამართალზე, ღირებულებებზე, ტოლერანტობაზე. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ამას იქით ქვეყანაში დგას კონკრეტული პრობლემები, რომელიც აწუხებს ხალხს, პრობლემები, რომელთა მოგვარებაშიც მონაწილეობა უნდა მიიღოს პრეზიდენტმა, და მე დღეს ვერ მოვისმინე კონკრეტიკა, თუ რის გაკეთებას აპირებს და როგორ აპირებს პრეზიდენტი ხალხის წინაშე მდგომი პრობლემების გადაწყვეტას. პრეზიდენტის მოხსენების შემდეგ სხდომა დებატების ფორმატში გაგრძელდა, სადაც ტრიბუნასთან საპარლამენტო ფრაქციების უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები გამოვიდნენ.
შევთვლით და მე ვიწყებთ ლაპარაკს პრობლემებზე. მთელი რიგის პრობლემები, რასაც ჩვენ ხედავთ, არ შეესაბამება იმ ვარდისფერ სურათს და იმ კეთილ სურვილებს, რაც პრეზიდენტმა გამოხატა. კარგი იქნება, თუ ყველაფერი გაითვალოს. მაინტერესებს, რატომ არ მოდის ეს ამაზე ითქმა, რომ ეს თავრობა პრეზიდენტის პირველ გამოსვლაზე თავის აემთანებლობაზე ყოფნის შემდეგ, ხომ არ არის ეს კიდევ ერთი ხაზგასმულება პრეზიდენტის ინსტიტუტის იგნორირება თავრობის მხრიდან? მე ხაჩერის გელოდი, მაგრამ ბევრად უფრო ჩინაარსიან და მკაც კრიტიკას. ძალიან უნიათო იყო დღეს ოპოზიცია, არ ვიცი რა. საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციით არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი და მთავრობა არ არის ვალდებული დაერწოს მის გამოსვლას პარლამენტში. თუმცა მომავალში არ არის გამორიცხულება რომელიმე მინისტრი, მაგალითად ის მინისტრები, რომელიც მეტნაკლებად თანამშრომლობდნენ პრეზიდენტთან, მაგალითად საგარეო მიმართულება ან მაგალითად სამხედრო მიმართულება, შეიძლება ვინმე დაესწროს. მაგრამ მათი დასწრება კანონით მოთხოვნილი არ არის და პარლამენტის წევრებმა უნდა ილაპარაკონ კანონზე და არა გემოვნებაზე. საპარლამენტო ფრაქციების უმრავლესობისა და უმცირესობის და პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის გამოსვლის შემდეგ შემაჯამებელი სიტყვით პარლამენტის ტრიბუნიდან საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი წარსდგა, რომელმაც დეპუტატებს საინტერესო 5 საათისთვის მადლობა გადაუხადა და მათ მიერ გამოსვლების დროს დასმულ კითხვებს უპასუხა. ინსტიტუტის დამოკიდებულება ხელისუფლების